მთავარი პრობლემა შეშიმოპირთან პირებთან მიმართებაში არის, რომ ყველაფერი იცვლება ძალიან ნელა. გამცილებლის სერვისი თბილისში ძალიან შეზღუდულია, მხოლოდ 3 გამცილებელი არის 100-მდე უსინათლოზე და თითოს მხოლოდ თვეში ორჯერ შეუძლია ამ სერვისით სარგებლობა. ყველაფრის მიუხედავად, ჩვენ უკვე შეგვიძლია. Და იმისთვის, რომ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები მართლა გახდეთ, სახელმწიფოსგან გვჭირდება ვალდებულებების შესრულება. საზოგადოებისგან კი მიღებლობა, პატივისცემა, დაფასება და სოლიდარობა. ეს შეშიმო ახალგაზრდების ხმა. ფაქტობრივად ყველა ინტელექტუალური სამუშაოა შეიძლება იყოს ინტელექტუალური, უსინათლოსთვის უკვე არის ხელმისაწვდომი. მე მაქვს ახლა პოტენციალი გარკვეული პროგრამირებაში ვერკვევი. ვიცი რამდენიმე ენა, მობილურისთვის აპლიკაციებს და პროგრამებს ოქმნი. რომ მაგალითად გარკვეული პროცენტი დასაქმებულებისა უნდა იყოს შეშენი პირები. ადამიანები ვერ ხედავს, მერე ფიქრობენ, რომ არაფრის გაკეთება არ შეუძლია. სახელმწიფო ვერ დააჩოს ადამიანებს, მაგრამ თუმცა თხოვნა იქნება ეს ინკასი, დასაქმებელი ფიზიკურად იქნება გარკვეული წილად გაუწიოს. მინდა რომ რაღაცაში გამოვიყენო ჩემი ცოდნა, რაც მაქვს საკუთარ. უბრალოდ მინდა რომ ესე არ დარჩეს. ვიბლოკებით იმის გამო, რომ რატომღაც ეჭვიეპარებათ ჩვენ შესაძლებლობებში. მე ასე არ ფიქრობ, ყველანაირი დამცირების, ბულინგის და ყველაფრის მიუხედავად, მაინც მოახერხე ის, რომ მოვსულიყავი აქამდე, სხვაზე არანაკლებ წარმატებული. ავიღოთ ჩემი პროფესია, მაგალითად, სტომატოლოგია, ასოცირდება მუდმივად პირბადის ტარებასთან და გამორიცხავ ერთმანეთთან კომუნიკაციას. სპეციალური პირბადეები არ გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, რითიც გამარტივდებოდა ბერატუნ კომუნიკაციები და სხვა დანარჩენი. დღეს მე მყავს ასეთივე პრობლემის მქონე მეგობრები, რომლებსაც ასევე მივცემ მოტივაციას.